დაასკვნა. გუშინ მოგვიტანეს ბულგარული ციცაკა საახალწლოდ. რა ვიცი, ეტყობა. ეტყობა მეტის ღირსები არ ვართ. რა ვიცი. სასაცილო, ჩვენი საქმე სატირალი რო არ იყოს, მე ეგრევე ფიქრობ. ეს მასხრათაგდება არის, ჩვენი მასხრათაგდება არის ნამდვილად. თვითონ მაინტერესებს ახალ ფიქრობ. გუშინ მთელი საღამო ფიქრობდი, ნეტა თვითონ რო ყოფილიყვნენ ახლა და ეს მიეტანა ვინმეს და რას იზავდნენ? აი რა პასუხს გაუცემდნენ? მე არ ვიყავი სახლში ეს ბავშვი მომიტანა, თორმე რო ყოფილიყავი არ მომიტანდი. მართლა არ მომიტანდი გეფიცები. და ვიცი რომ ბევრმა არ მომიტანა. იმიტომ რომ მითხრეს დღეს მეზობლებმა, რომ არ მომიტანეთო. მართო ესა, მართო ციტაკაა. მეტიერები. რა გერამიჩი მე ზოგი გადაფყრი ზოგი რაღაც, აბა აი რა შენ გამოიხენო. წნილი იმაშია ჩაიდება და არაფერი. თოლმარა ვრაჩავდო ზღური და ყალი. გერა. თუ ძაქები და ყალი. ახალი წელი მოდის. სიტყვათუნა დახვდეთ თუ სიმწარე. აბა რა ეს შეღავათი არის, აგება მოგვიტანოს. ფულგაროთი წაგა. ორი კოტეჯი გვაქვს, ჩვენო მრავალშვილიანი ისა გვაქვს რა ოჯახი. ეხლა მოგვივიდა 24 ლარი ერთ კოტეჯზე შუქისა. 23 ლარი ამ კოტეჯზე მოგვივიდა. ჩვენ ვიყავთ, ცხოვრობთ, თავრობდით დიდი ლიახვის ხეობაში, სოფელ კერში. 2008 წელს წამოვედით საუბედუროთ. ჩემი გოგონა იყო 4 წლის, ჩემი ვაჟი იყო 12. ან 13 წელს კი. შემდეგ აქ გაიზარდნენ. გასათობოთ ახლა იმდენად რა. ნაკვეთი ვარ და იქ რაღაცები დავჭერით, ესები და ეგრე მოგვაქვს და ფეჩი გვიძლია და იმით ვარ. გასი სადღაც ალბათ 100-110 ლარი, ეხლაც შუქზე მომივიდა იმ დღეს მესიჯი 45 ლარი შუქი. ეხ წარმოიდგინეთ, ჩემ მეუღლეს აქვს სულ 200 ლარი პენსია. დევნილობები გამოტანი, აი რომ ჭირდება ხო გამოიტანი, ძალაუნებურად გამოიტან, ხო? ხან მიკვირს ხოლმე ნეტა როგორ ვარსებობთ. ნუ მასხრად გვიგდებენ, ყველანაირად გვიგდებენ მასხრად. თვითონ პრემიებს აიღებენ ჩვენ ბულგარული ციცაკა. კაი. მერე რა. არა უშავს. ასე ხდება ხოლმე თურმე.